Anzor Erkomanishvili სახელობის ფოლკლორის სახელმწიფო ცენტრის ორგანიზებით იმართება პროექტი „გალობის მერცხლები“, რომელიც აერთიანებს სალუტვარო სკოლების ქვეყნის მასშტაბითა და ახალგაზრდებში საეკლესიო გალობის პოპულარიზაციას. თემაზე უფრო დეტალურად ფოლკლორის სახელმწიფო ცენტრის დირექტორის მოადგილე გიორგი გაბუნია გვესაუბრება. დილომშვიდობის გიორგი, დიდი მადლობა მოგზაურობისთვის. დიდი მადლობა მოწვევისთვის. Am proiectul și să hai popor slad rom guesa obrot, ce a gândit tu ras eheba. Magram un prop slad guesa obrot tu rodisca i marteba, eta popriuati marteba rogur suicid, da, va piroli honisieba, sa ce te va vini reps monet ile obas, da, un prop de ta urat ca va cuta ce. Kibaton, este ghicuen. Tormet aprils, când auzi cu tete, rom, șeucribot, tasaulit sa cartulul salut, varoscolul bidan, ჩვენი მოსწავლეები და ახლობით 230 მოსწავლე შეირჩა. Თავიდან გვინდოდა კელაჩი ჩაგვიტარებინა, მაგრამ ვინაიდან კელაჩი მიმდინარეობს რეაბილიტაციო სამუშაოები, ამიტომ არ ჩავთვალეთ მიზანშეწონილად და გადავწყვიტეთ ბაგრატში შევკრებილიყავით. Თუმცა ბაგრატის ტაძარი ასევე კელათთან ერთად არის სიმბოლო ჩვენი კულტურის, ჩვენი ქართული სახელმწიფოებრიობის და ასე ვთქვათ, ძალიან მნიშვნელოვანი იქნება ეს ღონისძიება იმ თვალსაზრისით, რომ ჩვენი მიზანია ქართული გალობის პოპულარიზაცია ახალგაზრდებში. Ამ მიმართულებით ჩვენ ფოლკლორის ცენტრმა წლევანდელი წელი და არა მარტო წლევანდელი წელი, ზოგადად ვფიქრობთ, რომ გალობის მიმართულებას განსაკუთრებული ყურადღება მივაქციოთ. Ამას აქვს რამდენიმე მნიშვნელოვანი მიზეზი. Თუმცა ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მიზეზი არის ის, რომ ჩვენს, ასე ვთქვათ, ტაძრებში და განსაკუთრებით რეგიონებში შეიმჩნევა გალობელთა გუნდების ნაკლებობა. ღვთისწყალობით გამრავლდა ეკლესია მონასტრები საქართველოში, თუმცა გალობლები და გალობელთა გუნდები, ასე ვთქვათ, არ არის საკმარისი და ჩვენ ხშირად ხვდებით ტაძრებს რეგიონებში, სადაც არ არის, ასე ვთქვათ, გალობელთა გუნდები. Ეხა ჩვენ რაც დავაარსეთ სალუტვარო სკოლები, ახალგაზრდებმა თავის სურვილით, ასე ვთქვათ, დაიწყეს ღვთისმსახურებაში მონაწილეობის მიღება, დადგნენ მგალობლებად რამდენიმე ტაძარში, მაგალითად წალენჯიხაში, სამტრედიაში, ოზურგეთში, მაგრამ ეს იმდენად, ასე ვთქვათ, მცირე ეფექტის არის, რომ არსებით გავლენას მაინც ვერ ახდენს მთლიან სიტუაციაზე. აქედან გამომდინარე, ჩვენი მიზანია, რომ გალობა მაქსიმალურად გავაძლიეროთ, მაქსიმალურად მხარი დაუჭიროთ და ფოლკლორის ცენტრმა მიმართულებით არაერთი მნიშვნელოვანი აქტივობა ჩაატარა წელს. Ერთ-ერთი ხაზგასასმელი აქტივობა იყო ჩვენი პროექტის ქართული გალობის ანთოლოგიის პრეზენტაცია, რომელიც ფოლკლორის ცენტრში სულ ახლახანს ჩატარდა, სადაც ბრძანდებოდნენ საქართველოს სახელმწიფოს და ეკლესიის პირველი პირები, მთავრობის წევრები, საკანონმდებლო და აღმასრულებელი ხელისუფლების წარმომადგენლები და ეს არ იყო ჩვეულებრივი პრეზენტაცია, ჩემი აზრით, ვინაიდან ამით მოხდა ერთგვარი დეკლარირება იმის, რომ სახელმწიფოსთვის უმნიშვნელოვანეს პრიორიტეტს წარმოადგენს ქართული ტრადიციული კულტურა, განსაკუთრებით ქართული გალობა, ვინაიდან ის არსებითად არის დაკავშირებული და ნაწილი როგორც ღვთისმსახურებასთან, ასევე ჩვენს ტრადიციულ ხელოვნებასთან და კულტურასთან. Სწორედ ამის გამოძახილია ერთ-ერთი ეს პროექტიც, ეს სალუტვარო სკოლების, ასე ვთქვათ, გალობის მერცხლები, როგორც ჩვენ პროექტს დავარქვით. Პირველი შეკრება იქნება ბაგრატის ტაძარში, სადაც ახალგაზრდები შეიკრიბებიან, შეასრულებენ ქართულ ტრადიციულ საგალობლებს, შემდგომში ისინი გაეცნობიან ბაგრატის ტაძრის ისტორია, ზოგადად ჩვენ, ასე ვთქვათ, გვაქვს გეგმაში ისიც, რომ პროექტს თან ახლდეს გარკვეული შემეცნებითი ხასიათის აქტივობა, მოხდება ვიდეო კლიპის გადაღება, შემდგომ უკვე ჩვენ შევიკრიბებით აღმოსავლეთ საქართველოში, კერძოდ შევარჩიეთ სვეტიცხოვლის ტაძარი, სადაც უკვე შესრულდება აღმოსავლეთ საქართველოს საგალობლები. 19 აპრილს ჩვენ ესეთი აქტივობები გარკვეულწილად ქონდა, მაგრამ განსხვავებული ფორმატით ვატარებთ, ანუ უშუალოდ აქცენტს ვაკეთებთ ქართული ტრადიციული გალობის გაძლიერებაზე, მის პოპულარიზაციაზე ახალგაზრდებში. Da, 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 რა თქმა უნდა, და მე ზეგან საუბრობდი გალობელთა გუნდების გაძლიერებაზე. Ჩვენ საბოლოო ჯამში გვინდა, რომ ეს ახალგაზრდები დაუკავშიროთ არა მარტო ქართულ ხალხურ სიმღერას, არამედ გალობასაც. Და სწორედ ამ მიზნით ჩვენ ცოტა ხნის წინ მოვაწერეთ ხელი ურთიერთთანამშრომლობის მემორანდუმს ფოლკლორის სახელმწიფო ცენტრსა და
საპატრიარქოს გალობის ცენტრს შორის გაფრუნდა მემორანდუმი, რომელიც ითვალისწინებს სწორედ მგალობელთა გუნდების გაძლიერებას, ახალი მგალობელთა გუნდების ჩამოყალიბებას და ეს გუნდები საიდან უნდა გაჩნდეს? უნდა გაჩნდეს სწორედ სალოცავო სკოლების ამ ახალგაზრდების ბაზაზე. მოგეხსენებათ, რომ ჩვენ 32 ქალაქში გვაქვს სალოცავო სკოლები, სადაც 1000-ზე მეტი მოსწავლე სწავლობს და ეს უკვე მეორე თუ მესამე თაობაა. პირველი თაობის ახალგაზრდები უკვე არიან სხვადასხვა ანსამბლებში, მათ შექმნეს გალობელთა გუნდები და ასე შემდეგ. ამ ურთიერთთანამშრომლობის მემორანდუმის ფარგლებში დაფინანსდება ორი მგალობელთა გუნდი საქართველოს კულტურისა და სპორტის სამინისტროს ფინანსური მხარდაჭერით. მე ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაუხადო ჩვენ სამინისტროს, ვინაიდან ძალიან ძლიერი მხარდამჭერია ჩვენი ტრადიციული ქართული კულტურის, როგორც გალობის, ასევე ქართული ხალხური სიმღერის და სხვა მიმართულებების და ჩვენ სამინისტრო და სახელმწიფო გვაძლევს იმის შესაძლებლობას, რომ ვიფიქროთ სწორედ ესეთ მიზნებზე, რომ დაუჭიროთ მხარი ამ გალობელთა გუნდებს. ორი გუნდი დაფინანსდება, ეს იქნება ერთგვარი საპილოტე პროგრამა და ვნახავთ, თუ დაუშვათ ეს იქნება კონკრეტული რეზულტატების მომცემი, კონკრეტულ შედეგებს მოგცემს, მაშინ ჩვენ ფიქრობთ, რომ ამ პროექტს კიდევ უფრო გავაფართოვებთ, კიდევ უფრო მეტი მგალობელთა გუნდი შეიძლება დაფინანსდეს მომავალში. დაინტერესება თავად როგორი არის და საინტერესო არის თვითონ მათი წარმოდგენა, მათი ემოცია, მათი ეს გაცნობა, როდესაც ხდება და მიახლება ამ საგანძურთან. დიახ, იცით, ძალიან მნიშვნელოვანია. იმიტომ რომ გალობლობა, ზოგადად გალობელ მომღერლობა, ეს არის პროფესია, ადამიანი ამით ცხოვრობს, ამით არსებობს. გარდა ამისა, უშუალოდ რომ იყო გალობელი, ეს კიდე სხვა უნარჩვევებთან არის დაკავშირებული. უნდა იცოდე, მქონდეს მინიმალური მუსიკალური საბაზისო ცოდნა, უნდა იცოდე ღვთისმსახურება, ასევე საშემსრულებლო, ასე ვთქვათ, ხელოვნება კიდე უფრო განსხვავებულია ვიდრე სიმღერა. შეიძლება იყო კარგი მომღერალი, მაგრამ გალობელი ვერ იყო. ამით მე სიმღერას არ ვაკნინებ, რა თქმა უნდა, სიმღერას კიდევ სხვა განსხვავებული უნარჩვევები სჭირდება. თუმცა სწორედ ეს შეიძლება იყოს ერთ-ერთი განმაპირობებელი იმისა, რომ გალობლობა სჭირდება კვალიფიკაცია და შესაბამისად კვალიფიკაციის, ასე ვთქვათ, პრობლემასთან გვაქვს საქმე, როდესაც ჩვენ რეგიონებში არ ყავს მგალობელთა გუნდები სამწუხაროდ. თუმცა სალოცავო სკოლები კიდევ ერთხელ ხაზს გაუსვავ, არის ის გრძელვადიანი, ასე ვთქვათ, პროექტი, რომელიც ითვალისწინებს სწორედ ამ დანაკლისის შევსებას, როგორც სიმღერის მიმართულებით, ასევე გალობის მიმართულებით. გიორგი, რასაც თქვენ აღნიშნავთ ახლა, რომ ძალიან მნიშვნელოვანია მართლა ეს პროექტი, ძალიან, რომ რაღაცნაირად ჩვენ შევძლოთ, რამდენიმე წელში მაინც უფრო მეტი იყოს და ყველა ტაძარში საბედნიეროდ ბევრი ადამიანი სოფელი აღარ დარჩა საქართველოს ღვთისმსახურებად, რომ გალობლები იყვნენ. ცხადია, ამისთვის საჭირო ეს რესურსი. აი, თქვენი დაკვირვებით ფოლკლორის ცენტრის და თქვენი ვინც ამ საქმეს გახართ თავში, ამ სალოცავო სკოლებმა გამოაკეთა სიტუაცია და უკეთესი სიტუაცია და რაც უფრო აღნიშნა, კიდე ერთხელ მეტი დაინტერესება, რომ დაუშვათ ახალგაზრდები მოტივაცია ეძლევათ, რომ ჩაერთონ ამ საქმეში და იგალობონ და ეს საქმეთ გაიხადონ. ერთმნიშვნელოვანი დინამიკა არის დადებითი. იმიტომ რომ წამოვიდნენ ახალგაზრდები, მადლობა ღმერთს, რომელთაც გადაწყვიტეს, რომ ამ საქმეს მიუძღვნან თავიანთი ცხოვრება. მაგალითად, ჩააბარეს გიორგი მთაწმინდელის უმაღლეს სასწავლებელში ათეულობით სტუდენტია, რომელიც ჩვენთან სალოცავო სკოლაში სწავლობდა. გვაქვს მაგალითები, მაგალითად ახალგაზრდებმა შექმნეს გალობელთა გუნდები, შექმნეს ანსამბლები, თუნდაც ადგილზე რეგიონებში არსებულ ანსამბლებში გაწევრიანდნენ, სადაც უკვე, ასე ვთქვათ, სოლისტებიც არიან, მომღერლები არიან და ამ საქმეს მისდევენ. რა თქმა უნდა, კონკრეტული შედეგებიდან გამომდინარე პოზიტიური დინამიკა და ვფიქრობთ, რომ ეს დინამიკა მომავალშიც გაგრძელდება. და რაც ყველაზე საინტერესო, რასაც მე ვაკვირდები და ხვდები და ახლობები და ცხადია, ამაზე უფრო კომპეტენტურ პასუხს თქვენ გაგცემთ. უმეტეს შემთხვევაში, იმიტომ რეგიონში არაფერი ხდებოდა, ყველას უწევდა თბილისში ჩამოსვლა და აქ რაღაცა გუნდებში მსვლელობა. ახლა ამან გააჩინა мотиваციაც, რომ ისინი, ვინც აქ ისწავლიან, უბრუნდებიან თავის რეგიონს, თავის სოფელს, თავის კუთხეს და იქ არიან ანსამბლში ან ტაძარში. რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ეს ახალგაზრდები ბრუნდებიან თავიანთ ქალაქებში, სხვათა შორის მინდა ასევე აღვნიშნო, რომ ჩვენ ძალიან აქტიურად თანამშრომლობთ გიორგი მთაწმინდელის უმაღლეს სასწავლებელთან, გვაქვს გაფორმებული მათთანაც ასევე ურთიერთთანამშრომლობის მემორანდუმი და ჩვენ სალოცავო სკოლებში ახალგაზრდები ძირითადად არიან მთაწმინდელის უნივერსიტეტ დამთავრებული ადამიანები.
რომელთაც მიიღეს განათლება ამ სასწავლებელში. საოდბაროს სკოლებში მიღება როგორ ხდება ეს ეტაპობრივად თუ ნებისმიერ დროს შეუძლიათ რომ მოვიდნენ და საოდბაროს სკოლებში ჩვენ ვიღებთ 6 წლიდან ძირითადად ნუ გააჩნია მუსიკალურ მონაცემებს და ბავშვის ასე ვთქვათ რა დონეზე შეუძლია მას რომ შეისწავლოს ჩვენი რეპერტუარი ესე ვთქვათ შეზღუდული ასაკი არ გვაქვს ზევით თუ ადამიანს აქვს სურვილი რომ მოვიდეს და დაეუფლოს რა თქმა უნდა ჩვენ ამას დიდი სიამოვნებით გავაკეთებთ მიიღებიან და სწავლა არის უფასო ჩვენთან შეისწავლება ქართული ტრადიციული გალობა და სიმღერა და სხვათა შორის აი ჩვენ საუბრობთ ახლა ქართული ტრადიციული გალობის შესახებ და სალუტბარო სკოლაშიც ქონდა პრობლემა რომ მაგალითად ახალგაზრდები ძირითადად დადიოდნენ სიმღერაზე და გალობაზე უფრო ნაკლებად ჩვენ რა თქმა უნდა თუ ეს ახლა არ არის დაკავშირებული რაღაც აღსარებლობასთან და რა თქმა უნდა ჩვენ ასე ვთქვათ ვალდებული ახალგაზრდა რომ იაროს როგორც გალობაზე ასევე სიმღერაზე და ასე ვთქვათ ეს ორივე დისციპლინა არის მათთვის სავალდებული. ძალიან კარგი რა ასე ხდება და ალბათ პერიოდულად თქვენ წარმომადგენლები რაღაც ერთგვარად არ ვიცი როგორ დავარქვა ეს გადასინჯვა იქნება ანგარიშ ჩაბარება იქნება აკონტროლებს კაი გაგებით ამ ყველაფერს რა ხდება რა პროცესებია. რა თქმა უნდა ჩვენ გვაქვს ასე ვთქვათ სასწავლო პროცესის მონიტორინგი მაგრამ ეს უფრო გამოიხატება რა დონეზეა სალოტბარო სკოლა და როგორ მუშაობს ეს ყველაზე კარგად ჩანს სცენას. მაგალითად ჩვენ შან უკვე დავიწყეთ და მივეცით დავალება ყველა სკოლას რომ ადგილზე ყველამ ჩაატაროს სოლო კონცერტი და წელსაც ეს პროცესი გრძელდება გვაქვს სხვადასხვა კონცერტები მაგალითად სამტრედიის და ხონის სალოტბარო სკოლა ახლა 12 აპრილს გამართავს კონცერტს კონსერვატორიის მცირე დარბაზში 21 აპრილს გამართება დუშეთის კასპის და ყაზბეგის სალოტბარო სკოლების საერთო კონცერტი თბილისის ფოლკლორის ცენტრის საკონცერტო დარბაზში და ასე შემდეგ ასევე გვაქვს ძალიან გიდგან გვერდში ვიცი ძალიან მნიშვნელოვანია მეუფესაბა ძალიან ისეთი მეუფესაბა ერთ-ერთი ძალიან ძლიერი მხარდამჭერია ზოგადად არა მარტო სალოტბარო სკოლების ზოგადად ქართული გალობის ქართული ხალხური სიმღერის და ძალიან დიდი მადლობა მას ასევე მეუფე გერასიმე რომელმაც თავისი ახალგაზრდული ცენტრის ფარტი დაგვითმო ზუგდიდ სალოტბარო სკოლაში და ასე შემდეგ მოკლედ დიახ ძალიან ძლიერი და ეს მხარდაჭერა არის ძალიან მნიშვნელოვანი როგორც ეკლესიის ასევე სახელმწიფოს მე ასევე მინდა ძალიან დიდი მადლობა გადაუხადო მუნიციპალიტეტებს, ვინაიდან მუნიციპალიტეტის ხელმძღვანელების მხარდაჭერაც ასევე არსებითი და ძალიან მნიშვნელოვანია სალოტბარო სკოლების ფუნქციონირებაში სამინისტროსთან ერთად. შემთხვევით უსარგებლოთ, ხარდი ეს თემა არის ყო ჩვენი სასაუბრო თემა, მაგრამ რადგან შევეხეთ ახალგაზრდა რეგიონებს, ფესტივალი თუ გამართება ზაფხულში, სადაც აი ეს მე მოხდი შარშაშიც გავაკეთეს, სხვადასხვა რეგიონიდან დამეგობრებული ლოტბარები, სიმღერაზე გაუბოდა შეყვარებული საოცარი პროცესია და ნუ ერთმანეთის მეგობრები ხდება და ამეგობრებს სიმღერა და ფესტივალი მომავლის ხმები. მომავლის ხმები, ზარი კარგი ჩერჩო. რომელიც უკვე ასე ვთქვათ ტრადიციად იქცა, ყოველწლიური პროექტია. მაგრამ სანამ მომავლის ხმები ჩატარდება, ჩვენ ვაპირებთ თბილისში, კახიძის მუსიკალურ ცენტრში ჩავატაროთ გალა კონცერტი, სადაც ჩამოვიყვანთ ყველა სალოტბარო სკოლას. და გვინდა რომ თბილისელი მაყურებლის წინაშე წარსგნენ ეს ახალგაზრდები და ანგარიშ ჩავაბაროთ ამ ასე ვთქვათ ჩვენი აწლიანი მუშაობის და დარწმუნებული ვარ რომ ეს კონცერტი ძალიან კარგად ჩაივლის. ამ კონცერტის შემდეგ უკვე გეგმავთ ფესტივალი მომავლის ხმების ჩატარებას. ლოკაციაზე ვშელოთ, ნახოთ საბოლოო გადაწყვეტილება ჯერ არ არის მიღებული, თუმცა ტრადიციულად ანაგლიაში ტარდებოდა. კი ბატონო, ნუ მაგაზე მანამდე კიდე ჩვენ ვსაუბრობთ ხოლმე. ცენტრის სამალო გეგმების შესახებ რომ ვისაუბროთ კიდე ფოლკლორის ცენტრს რა აქვს და გეგმები გარდა საალტბაროს სკოლებისა. საბედნიეროა რომ იმდენ საქმიანობ თქვენ რომ ბევრი კუთხე შეგვიძლია. მრავალი პროექტი გაქვთ თავისთავად და გეგმები. რა თქმა უნდა, ნუ ცენტრის საქმიან წელს განსაკუთრებით ძალიან ბევრი პროექტი გვაქვს. იგეგმება საერთაშორისო ფესტივალის ჩატარება, ასევე გვაქვს ძალიან ბევრი იუბილე. დაგეგმილია პოლიკარპე ხობულავას 100 წლის იუბილეა და ამასთან დაკავშირებით ზუგდიდის მუნიციპალიტეტთან ერთად ჩატარდება სოფელ ჯიხაშკარში პოლიკარპეს იუბილისადმი მიძღვნილი ღონისება, ასევე არის კავსაძეების იუბილე, არის ვარლამ სიმონიშვილის იუბილე 140 წელი უსრულდება.
და ასევე ჩვენ გვაქვს საგამომცემლო მიმართულება, ასევე არქივების კატალოგიზაციის მიმართულებით მიმდინარეობს აქტიური მუშაობა, მაგალითად ახლა კონსერვატორიაში მუშაობს ჩვენი ფოლკლორის ცენტრის სამუშაო ჯგუფი. ასე რომ ძალიან ძალიან დატვირთული, ასე ვთქვათ, წელი გვაქვს წელს და ვფიქრობთ, რომ არაერთ სიახლეს შევთავაზებთ ჩვენს გულშემატკივრებს. ჩვენ გადაგვჩენია წარმატებები გისურვოთ და ყოველთვის გეულდებით სიახლეებით. გაიხარეთ, დიდი მადლობა. შეგახსენეთ ფოლკლორის სახელმწიფო ცენტრის დირექტორის მოადგილე გიორგი გაბუნია ხტომრობდა.